მოგიცვალეს, ხო იცით, არის ორეულები აქვს ხალხო პოლიტიკოსებს, ზოგჯერ ფიქრობ, ეს ბიზინა ივანიშვილი არის და ვიღაცა მისი ორეული არის და რეალურად ბიზინა ივანიშვილის უფრო გავდა ეს ადამიანი და არ იყო ეს ბიზინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ну, არ ვიცი ხა ძალიან რაღაცაც 2012 წელს ლაპარაკობდა იმისგან რაღაც რადიკალურად განსხვავებული პოზიციები აქვს და იცით, ხა ეს ზვიად გამსახურდია და საერთოდ ამ ეროვნულ მოძრაობასთან დაკავშირებით, ხა პოზიციები, იმიტომ რომ საქართველოსი არის მოთხოვნილება კონსერვატიული ეროვნული ხელისუფლების მიმართ. ხა ეს რაღაცა კვლევები ჩაატარეს ამათმა და ხა უნდათ რომ ზვიად გამსახურდიაზე ხა რომ ილაპარაკებენ, ხალხი გაგიჟდება ზუგდიდში, სამეგრელოში ან სხვაგან თბილისში და მისცემენ ხმას. კაცო, თუ ზვიად გამსახურდიაზე გული შეტკიოდა, გამოეძიებინა ზვიად გამსახურდია საქმე, რომელიც ამდენი ხანია თაროზედებს. მე ხა აგერ ზუგდიდში იქნება განსაკუთრებით ცხელი საარჩევნო ციებცხელება, იმიტომ რომ მე კარგად ვიცი, რაც ხდება, შეხება მაქვს და ფაქტიურად ძალიან ახლოს იქნება კატასტროფასთან ქართული ოცნება. ძალიან არ მინდა მე სანდრალ ოსმა რო გაიმარჯოს, მე არ ვიცი ვინმე თუ არის მესამე ძალა, მაგრამ ამ ძალას არავითარი რეალურად მხარდამჭერები აღარ აყავს სამეგრელოში, იმიტომ რომ ჯერ იქ დაიჭირეს სრულიად, მე ვფიქრობ უკანონოდ ის გოგია და რაღაც ძალიან ბუნდოვანია ეს საქმე, მერე კიდე ვერა და ვერ მონახეს იქ ადამიანი, რომელიც რეალურად რაღაცა ინტერესებს გამოხატავდა სამეგრელოში, მოიყვანეს ვიღაცა ბანკის თანამშრომელი, დასვეს და ამათ გონიათ მეგრელების სულელები გონიათ, თუ რა არის, ვერ გავიგე. ეს არის შეურაცხყოფა იმ ადამიანის, იმ ადამიანის წარდგენა სამეგრელოში. ეს მერობა ის ხო არ არის რაღაცა ბანკის ერთ-ერთი ფილიალის თავმჯდომარე ხო არ ნიშნავს ამ ადამიან და მერე კიდე გუშინაც ტაკი მასხარაობა იყო კიდე ამ 9 აპრილთან დაკავშირებით, აი მაგაზეც მინდა გამოვეხმაურო რა. ეხლა შეიძლება ადამიანს გამორჩეს გვარი რომელიღაცა დაღუპულის, მაგრამ იმისთვის არსებობს რაღაცა შემდგომი რეაქციები, რომ ეს შენი გარკვეული შეცდომა გამოასწორო იმის მაგივრად, რომ სალომე ზურაბიშვილს ბოდიში მოეხადა იმისთვის, რომ იქ მარტო ერთი ადამიანი კი არ გამორჩა, მეორე ადამიანი საერთოდ არ დაპატიჟა და ძალიან ცუდა წარიმართა ეს გარკვეული ეს შეხვედრა. ეს შეხვედრა ცუდად იყო ორგანიზებული, როგორც მიედ მოედება ვიღაცაო და ბოდიში კი არა ჩვენ აქეთ ლამის გაგულანცა. მერე კიდე აი ლელა ვეფხვაძე რო არის, რა გახდა მე თბილისის მერიას მინდა მივმართო, მანდა მეც უნდა დაღუპულიყო ეს ადამიანი. არ შეიძლება რომ დღეს მეტროში არის აგერებ ღერის ეს ადამიანი. რა ერთი გუშინ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ხალბატონელა და ისაუბრა ეროვნულობაზე რო ლაპარაკობენ და ეროვნულ მოძრაობაზე. აი ეს ადამიანი ხო შეიძლება დაფასებულიყო. მერე კიდე ის ეხა აი თამრიკო ჭოველიძის мама ლაპარაკობდა, ხო შეიძლება სახელმწიფომ რაღაცა ჯილდოები გადასცოს სიკვდილის შემდგომ, ხო არის რაღაცა ხარისთვის ორდენები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეკლესია გარკვეული ხნის შემდგომ ამ ხალხს წმინდანებად შერაცხავს, იმიტომ რომ ეს ხალხი მიდიოდა სიკვდილზე, იცოდნენ რომ ნიჩბებსა და ბეტერებს და ტანკებს სიკვდილი არაცდებოდა და წავიდნენ სიკვდილზე საქართველოს სიყვარული და ცოტა მეტი ის დაფასება ჭირდება და ზურაბიშვილი დღეს გამოვიდა და ისე დაამადლა ამ ხალხს, აი ჩვენ ხო აღნიშნე, თუ აღნიშნე, მე წელიწადში 2-3 ჯერ გამოდის ეს ქალი ტელევიზორში. წელი 2-3 ჯერ აქვს ღონისძიება, არავინ არაფერს არ ეკითხება ქვეყანაში რა ხდება და შედავლოს ვინ რომ წაკითხვა მაინც ისწავლე ბოლოს და ბოლოს. მე გამოდივარ ინიციატივით, რომ წერა კითხვის გამავრცელებელი რაღაცა საზოგადოება შეკვდათ ამ პარლამენტსა, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, თორე ხალხი პულტებს ვერ არჩევს, ვერ კითხულობს რაზე დაწერია, კანონებს ვერ იმაშება, ვერ აღიქვამს. აი კატასტროფა არის ესეთი სამარცხვინო პრეზიდენტის ადმინისტრაცია, მთავრობა, პარლამენტი იშვიათად უყოლი ამ ქვეყანას. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს არის ბლეფი, ვერავის ვერ მოატყუებენ ესენი. რა ზვიად გამსახურდია რა ეროვნული მოძრაობა და რა საერთოდ რა იელებს და განცხადებები ხმების მოპოვების მიზნით არის გაკეთებული. რა თქმა უნდა, ბატონო ილია, ხა როგორ ეხა თქვენ როგორ აქამდე შენ ზვიად გამსახურდიაზე ლაპარაკო და ყავდეს პარლამენტში თამარ ჩუგოშვილი, ნინო ლომჯარია, ეს დინარაძე, კობახიძე და ის ადამიანები, რომლებიც არიან სოროსის იდეოლოგიის მატარებლები და ჩუგოშვილმა დღეს გააკეთა შოკის მომგვრელი განცხადება, ასე რომ ევროსაბჭოს უჭირსო და ჩვენ უნდა დავეხმაროთ, შევიტანოთ ახალო. ესე იგი, ამ გაჭირვებულმა ქვეყანამ თურმე ევროსაბჭოსაც უნდა დავეხმაროთ ჩვენ და შენატანები გავაკეთოთ იქ და ვინ ვის საფუძველზე ლაპარაკობს ეს ხალხი, რა უნდა საერთოდ ამ ქვეყანა, იცით რა, ამათ გონია ჩვენ დებილები გონივართ. ესე იგი ერთხელ რახან მოგვატყუეს გონიათ ყოველთვის მოტყუდება ქართველი ხალხი და ამათმა არ იციან რომ შეიძლება ისე განვითარდეს პროცესები რომ ვერც გაასწრო თუ სააკაშვილი კი რეჟიმი ისე დამთავრდა რომ მაინც სისხლი არ დაიღვარა თუ ესენი გააგზავნებენ შეიძლება ძალიან ცუდად განვითარდეს პროცესები ძალიან დიდი მადლობა